ხუთშაბათს 23 საათზე ყვითელი ნაშვილები ხართ? ძალიან გვიან გავიგე რომ ნაშვილები ხართ. მაგრამ დედა გეგონათ კარგახანს მეზობელი. რა იყო мама თქვენი საზარელი მკვლელობის მიზეზი? სამი მიცვალებული ერთად 45 კაციანმა ჯგუფმა დაარტყა ალყა სახლს და მიუშვეს ავტომატ მიჯრი. ზინა დედას გული გაუსკდა შიშისგან. ესე იგი თქვენი დისთვალწი ბავშვების თანდასწრებით ესეთი ტრაგედია იყო რომ ვერ წაართვის მამის სისხლიანი მაისური. სმა დავიწყე თან მარტო არაღზე შევჯექი. ნუ მოკლედ რა, მაგრა რა. შეგიძლიათ ამ თემაზე საუბრი? ეხლა მე შენ თუ ძალიან ამომაქექინება რა. არა, მე გეუნები რა, ისეთი რაღაც მე არ ვიგონებ. მე შემიძლია ავდგეთ, გავიდე, ავიღო იარაღი, წავალ და მოვკლავ იმ კაცს. ნახეთ ხუთშაბათს ნიკა არაბიზის შოუს დასრულებისთანავე. ყვითელი ხუთი ფორმულაზე.